რა ქვია? მურთაზი. რაზე ოცნებობდა ნიკოლა ტესლა ბავშვობაში? ღრუბლებზე. როგორ გადაადგილდებოდა პირველი რობოტი? ვერირიბად. მიკი მოკვდა. როგორ ჟღერდა ძველი ქართული კილო პირველ საუკუნეში? რაი? როგორ მუშაობდა ასურელების წყლის კალკულატორი? ნუ მენეჯერის შრომა თლად ბოლომდე არ აისახებოდა პროდუქციას. როგორ გამოიყურებოდა პირველი ანტენა და რისთვის გამოიყენებოდა? ნუ ვიზუალურად დიდი არაფერი. როგორ მუშაობდა ძველი ეგვიპტური ბორბალი? ხოშიანად. როგორ გამოიყურებოდა ცა მილიონი წლის წინ? არ იცის არავინ. რომელი იყო პირველი ცხოველი, ვინც გაიქცა ვულკანის ამოფრქვევის დროს? მანგუსტი. რას იფიქრებდა ადამიანი, რომელიც სიზმარში საკუთარ დაბადებას ნახავდა? აი მეც გეკითხა, რას იფიქრებდა ახლა? რას იფიქრებდა ადამიანი? რა ერქმეოდა ცას, თუ კი მას სახელი ეხლა უნდა დაგექმნია? აც. რომ გაიგო, რომ არ არსებობს. რას ისა? მილებში თუ კილომეტრებში?